საატესტატო გამოცდების ახალი მოდელი. Განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მოსწავლეებისა და პედაგოგებს უმოკლეს ვადაში მიეწოდა სკოლის გამოსაშვებ გამოცდებში მოსალოდნელი სიახლე, რომლის მიხედვითაც 8 ძირითადი სასწავლო საგნის ჩაბარება 2 სასწავლო წელზე ნაწილდება. Ახალი მოდელით გამოსაშვები გამოცდები 4 საგანში მე-11 კლასის დასრულებისთანავე დაიწყება. Ანუ მაშინვე, როცა მოსწავლეები სასწავლო წლის ბოლოს ფიზიკის, ქიმიის, ბიოლოგიისა და გეოგრაფიის საგნების კურსს ჩაამთავრებენ. Ამასთანავე აპლიკანტი წარუმატებლობის შემთხვევაში აღნიშნულ გამოცდაზე მეორედ გასვლის ჩანს ინარჩუნებს. Გავრცელებული ინფორმაციით, წლევანდელი მე-11 კლასელები გამოცდებს გამონაკლისის სახით, არა მაისში, არამედ მომდევნო სასწავლო წლის ოქტომბერში ჩააბარებენ, რითაც მათ მოსამზადებლად ოპტიმალური დრო ეძლევათ. მოვისმინეთ ეს ახალი რეფორმა, რომელიც ქალბატონმა მაია მინოშვილმა გამოაცხადა. Ანუ 4 გამოცდას ჩავაბარებთ, როდესაც დაიწყება სასწავლო წელი მე-12 კლასში, ხოლო დანარჩენი მე-4 გამოცდა იქნება უკვე მაისის თვეში. Და კიდე შეღავათია ისიც, რომ ანუ თუ რომელიმე საგანში არ გვეყო ქულები, გადამსვლელი ქულები, შეგვიძლია მაისის თვეში მეორედაც ვცადოთ ბედი. Და რა ვიცი, მე მგონი ყველასთვის მისაღები უნდა იყოს, ჩემთვის მაგალითად ძალიან კარგია. ძალიან კარგია დღევანდელი მე-11 კლასებისთვის, იმიტომ რომ 4 გამოცდის ჩაბარების შანსი მოგვეცა წლის დასაწყისში და ამ 4 გამოცდას თუ ვერ ჩავაბარებთ სასწავლო წლის დასაწყისში, საშუალება გვეძლევა, რომ ჩავაბაროთ, როცა დავამთავროთ მე-12 კლასს. მივესალმები ამ გადაწყვეტილებას, რადგანაც მე-12 კლასის დასაწყისში ბავშვებს უფრო კარგად ახსოვთ განვლილი მასალა ვიდრე წლის ბოლოს და უფრო მობილიზებული იქნებიან და მე მგონი უფრო წარმატებით ჩააბარებენ გამოცდებს. თანაც მე-12 კლასში სახელმწიფო საჯარო სკოლებში აბიტურის საათი არის კვირაში 1 საათი, ამიტომ ეს არასაკმარისია, რა თქმა უნდა, იმ მასალის გამეორებისთვის, რაც ბავშვებმა წლების განმავლობაში დააგროვეს. მივესალმები, რომ მე-12 კლასის დასაწყისში, სექტემბერ-ოქტომბრის თვეში, ჩააბარონ მათ საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში გამოცდა. მე მგონი, ამით უფრო კარგი შედეგები იქნება მიღწეული. Რაც შეეხება დანარჩენს, ქართულ ენასა და ლიტერატურას, უცხო ენას, მათემატიკასა და ისტორიას, სწავლების პროცესი 4-ივე მათგანში ჩვეულებისამებრ მთელი სასწავლო წლის განმავლობაში გაგრძელდება. საატესტატო გამოცდებს კი მაისში გამოცდების ეროვნული ცენტრი ჩაატარებს. ბევრი ექსპერიმენტი გავიარეთ და შევეგუეთ და მე მგონია ახლა ეს ექსპერიმენტი უნდა გაამართლოს. ყოველ შემთხვევაში იმედის თვალით შევყურებთ მომავალს და ვნახოთ, როდესაც ბავშვი დაამთავრებს საგნის სწავლებას, მე მგონია უფრო უკეთესია, რომ ჩააბაროს მაშინ, როდესაც დაამთავრებს საგნის სწავლებას, ჩააბაროს. ახლანდელი მე-12 კლასელები კი სამინისტროს ახალი შეთავაზების მიხედვით წელს გამონაკლისის სახით საატესტატო გამოცდებს სკოლებში ჩააბარებენ და მის ორგანიზებაზე მთლიანად ადმინისტრაციები იზრუნებენ. ტექნიკურად ჩვენი ინფრასტრუქტურით ყველანაირად გაუწეთ, რომ მაღალ ორგანიზებულად ჩატარდეს ეს პროცესი. ამის ყველანაირი შესაძლებლობა აქვს სკოლას, არის ამისათვის ბაზა, გამართული ინფრასტრუქტურა, პედკოლექტივი მობილიზებული და მასწავლებელმა მშვენივრად იცის, რა შესაძლებლობის ტესტები უნდა შეუდგინოს ამ წელს მე-12 კლასელებს და მე მგონი წარმატებით ყველა კმაყოფილი დარჩება, მშობელიც, მოსწავლეც და მასწავლებელიც. სამინისტროს მიერ შემოთავაზებული ეს ვარიანტი იქნება სასარგებლო თითოეული ჩვენგანისთვის, რადგან სკოლა მიცის და მასწავლებელმა ჩვენი შესაძლებლობები და უფრო ობიექტურად შეგვიდგენენ ტესტებს და ობიექტური შეფასებაც გვექნება და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი სკოლის პრესტიჟსა მიუთითებს. უცვლელი რჩება უმაღლეს სასწავლებლებში ჩარიცხვის წესი. Ერთიანი ეროვნული გამოცდები აბიტურიენტებისათვის ტრადიციულად ივლისის თვეში ჩატარდება. ამ დროისათვის არსებული ოფიციალური ინფორმაციით, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მუშაობას იწყებს კონცეფციის შემუშავებისათვის, რომლითაც განისაზღვრება სისტემაში გასატარებელი კომპლექსური ცვლილებები. სკოლის გამოსაშვები გამოცდების მოდელის საბოლოო ფორმა ძირითადი პრინციპების შენარჩუნებით აღნიშნული კონცეფციის შემუშავების შემდეგ მოხდება. Ელიტარული სკოლის მოსამზადებელი ცენტრი ფორმატს იცვლის და ახალ მოდელზე გადადის. თუ დღემდე ცენტრი 8 საატესტატო საგანზე იყო ორიენტირებული, ამერიდან იქ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ შემუშავებული ახალი რეკომენდაციების მიხედვით მოსწავლეებს სააბიტურო პროგრამებში მოამზადებენ და ეს იქნება 4 სასწავლო დისციპლინა. მოსამზადებელმა ცენტრმა შეცვალა თავისი ფორმატი. თუ აქამდე 8 საატესტატო
საგანზე ვიყავით ორიენტირებული, ამჟამად უკვე საბიტურე პროგრამაზე გადავიყვანთ მოსწავლეთა მომზადებას. ისინი 4 საბიტურიენტო მისაღები გამოცდებისათვის მოემზადებიან და ჩვენ ცენტრში ყველა პირობა შექმნილი, რომ მათ კარგი და მაღალი მაჩვენებლები აჩვენონ. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ მხოლოდ მე-12 კლასელებისათვის დაუშვა პრეცედენტი იმისა, რომ ისინი საატესტატო გამოცდებს ჩააბარებენ სკოლებში და მაკონტროლებელი იქნება ამის სკოლა და მისი დირექცია, მაგრამ მე-11 კლასელები ჩვეულებრივად ცენტრალიზებულად ჩააბარებენ გამოცდებს. მოგეხსენებათ, მათ შესაძლებლობა ექნებათ ოქტომბრის თვეში 4 სასწავლო დისციპლინაში, ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია და გეოგრაფიაში ჩააბარონ გამოცდები. შესაბამისად, ეს არის მათთვის ძალიან კარგი მოდელი, იმიტომ რომ დარჩა თითქმის მთელი წელიწადი დარჩენილ 4 სასწავლო დისციპლინაში მოემზადონ ისინი და უკვე მაღალ გრანტსაც იზრუნონ. ცენტრში ყველა პირობაა შექმნილი იმისთვის, რომ მოსწავლე ყველა სასწავლო დისციპლინაში სრულფასოვნად მოემზადოს. ამას როგორც სწავლების მაღალი სტანდარტები, ასევე კვალიფიციური პედაგოგების სიმრავლეც უწყობს ხელს. ჩვენთან ყურადღება მიექცევა იმ 4 გამოცდას, რომელიც ეროვნული სასწავლო გეგმით არის გათვალისწინებული. ჩვენს ცენტრში მოსული მოსწავლეები ნამდვილად კმაყოფილები დარჩებიან და სრულფასოვნად შეისწავლიან, სწავლობდნენ და უკვე გავაგრძელებთ ამ კუთხით მუშაობას და არანაირი პრობლემა მათ გამოცდების ჩაბარების მხრივ ნამდვილად არ ექნებათ. და გავაგრძელებთ მხატვრული ტექსტების ანალიზს და გავაგრძელებთ ლიტერატურული წარმოებების შესწავლას და ამავე დროს კვლავინდებურად მართლწერის საკითხებს და არგუმენტირებული მსჯელობისა და ესესათვის თემებზე მუშაობას, ტექსტის რედაქტირება, რომელიც საკმაოდ სერიოზული სამუშაოა და მოიცავს თითქმის მთლიანად მთელ მორფოლოგიას, სინტაქს, ორთოგრაფიას და ყველა წეს, რაც კარგად მოგეხსენებათ, ამავე დროს გაგრძელდება ჩვეულებრივ მუშაობა წერითი დავალებისათვის, მხატვრული ტექსტის წაკითხვა, მისი ანალიზი და შესაბამისი მოცემული დავალების შესრულება წერითი დავალების შესასრულებლად, ანუ თემა, რომელიც 25 კულიანი იქნება ჩვეულებრივ. ვიცით, რომ 2011 წლის საგამოცდო პროგრამის მიხედვით ჩატარდება ერთიანი ეროვნული გამოცდები და ჩვეულებრივ სისტემით, სისტემატურად იმავე რეჟიმით და უფრო ყურადღება და აქცენტი გადატანილი იქნება, რა თქმა უნდა, იმ 4 მნიშვნელოვან საკითხზე, რაც 2011 წელს იყო გათვალისწინებული. ამავე დროს დაველოდებით, რა თქმა უნდა, სამინისტროსა და ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის ახალ მითითებას, რომელიც უახლოეს მომავალში უკვე დაწრულებით და იქნება მოცემული. მოსამზადებელ ცენტრში მოსწავლეს სურვილის შესაბამისად შეუძლია 1, 2, 3 ან მეტ საგანში ინდივიდუალურადაც მოემზადოს. ასეთი მოსწავლეები ელიტარულ სკოლას უკვე მრავლად ყავს. ელიტარული სკოლის მოსამზადებელი ცენტრი მოსწავლეებს 150 ლარის ნაცვლად უფრო დაბალ ფასს თავაზობს. ისინი მომზადების კურს 120 ლარად გაივლიან. ორი წლის ბავშთა ოლიმპიადაზე შესაძლოა ზესტაფონელმა მჭიდავეებმა ციასპარეზონ. ამის შანსი 3 ძიუდოის უკვე აქვს. 2 სასპორტო სკოლის, ხოლო 1 მჭიდავე კლუბ ფალავანის წევრია. მათ ერევანში საერთაშორისო ტურნირზე 2 პირველი და 1 მესამე ადგილი მოიპოვეს. გაგა ბახტიძემ ჩემპიონატზე 5 შეხვედრიდან 5-ვე მოიგო და დამსახურებლად მოიპოვა პირველი ადგილი. ვიყავი ქალაქ ერევანში მჭიდავე საერთაშორისო ტურნირზე. მომიწია 5 შეხვედრის ჭიდაობა და 5-ვე იპონები დავასრულე. საერთო ჯამში პირველი ადგილი დავიკავე. წარმატებული გამოსვლა ჰქონდა ჩემპიონატზე კლუბ ფალავანის წარმომადგენელს გოგა ვარდოსანიძესაც. მან 5-ვე შეხვედრაში შეძლო მოწინააღმდეგის დამარცხება და კიდევ ერთი პირველი ადგილი წამოიღო საქართველოში. ერევანში ჩატარდა საერთაშორისო შეჯიბრი. მომივიღე მონაწილეობა, 5 შეხვედრა ვიჭიდავ და ავიღე პირველი ადგილი. ჩემი შედეგით კმაყოფილი ვარ. პირველად ვიღავი ერევნის შეჯიბრზე, იყო საერთაშორისო, ვიჭიდავ 4 შეხვედრა, 1 წავაგე და ავიღე მესამე ადგილი.
ტრადიციულ ტურნირზე, რომელიც ერევანში ყოველ წელს იმართება, მონაწილეობას თბილისის და გორის ნაკრები გუნდები იღებდნენ. წელს პირველად ჩაერთვნენ მასში ზესტაფონელი მოჭიდავეებიც. იმის გამო, რომ ჩვენ ვყავს პერსპექტიური მოჭიდავეები ამ ასაკში, დავუკავშირდით გორის ნაკრებს და გადავწყვიტეთ, რომ სამ ბავშვს მიეღო მონაწილეობა. Კერძოდ, ჩვენი სკოლიდან მონაწილეობას მიიღებდა ორი ბავშვი, გაგა ბახტიძე და გიორგი ნოდია, ხოლო კლუბ ფალავარიდან ვარდოსანიძე. ეს ბავშვები არიან პერსპექტიული ბავშვები. Goris nagreba tankhmoba ganotsqoda ro misini tavianti kharjebit tsasulgin aghisvo shejibrebaze. Shedegma molodins gadaajarba. Minda didi madloba moaxsono mat mshobles rom matma gaigres tavi kharjebi da bavshebi monatsileoba miigres miagebines medat prestizul turnishi. Vimedomlevt rom ეს იქნება საძინდარი მომავალში, მათი უფრო უკეთესი და უკეთესი შედეგების მიღწევაში. ძალიან გახარებულები ვართ, რომ ორი პირველი ადგილი დაბრუნდა, ერთი მესამე ადგილით. აღსანიშნავია, რომ ბიჭებმა შენიურად იჭიდავეს, ჩამოსულები იყვნენ ერევანში ირანის გუნდები და ასე ყაზახეთის გუნდი და ეს და კარგი შეჯიბრი იყო. Და ბიჭების ყმაყოფილი ვართ, რომლებმაც ასე გაგვახარეს და ვიმედოვნებთ, რომ SNBS ისეთი ასაკი არის, 2015 წელში ღებულობენ მონაწილეობას ბავშვთა ოლიმპიადაზე, 99-2000 წლებში დაბადებულები არიან და ასეთ წარმატებას რომ მიაღწიეს მეზობელ ქვეყანაში და ჩვენ ყმაყოფილი ვართ ასევე ნოდიათი, გიორგი ნოდიათი, რომელიც 55 კილოგრამ ზემოთ არის ძიმეწონა და ეს ბავშვი 60 კილო არის და ასე შენურად გაართვათ თარი და ჩვენ გამოცდილი არის გაგა ბახტიძე და გოგა ვარდოსანიძე და ამაც გეგმავდით რომ ეს ბიჭები პირველი ადგილით უნდა დაბრუნებულიყვნენ და ასევე გაგვახარა ნოდიათი.